Modi, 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 Modi. Modi, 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 Modi. Modi, chota marju, chota marju. Kide, kide. Oh, gasul, ha. Eh, khachu ani gigi lo mujeres. Halo. Დავიც ყოველა იჟე ძალიან სხვადასხვანაირი შედეგები იდება და არ ვიცი შეიძლება კიდევ გახდე ლიდერი. Ну, ძალიან ჯერა და დავიც ვიმედოვნებ, რომ ჩემი გულში მატკივრები იქნებიან მოწოდების სიმაღლეზე, ჩემი ყველაზე მაგრები გიჟები, ადამიანები. ჩუკეძახი გამიღე კარი. სალამ უყარხარ გოსუს. მოძმა. გაქვს თუ არა შანსი რომ მოხდე? ეკა. ეკა? ფინალში. აა შანსი რა ყველა მონაწილესა? დიდი ცოტა თუ 50-50? აა დიდი არა, მაგრამ რაც 50-50 რა. ხო, იგერო კიცი ცოდნია და კიც მაწორდა. რომელი უკიცივით რა? და რომელი უკიცინებს და რომელი კიც მაწურებთ, ა? ეს უკიცინებს მე ვხარ კიც მაწურო. რა უნდა მეთქვა? ფინალში რო გადა? ფინალი? კი, ძალიან. რატო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მომეცემა საშუალება იმისა, რომ ხალხს მოვეფერო და ვიმღერო.